ეპიცენტრი კვლავ პირდაპირ ეთერშია და ამჟამად ჩვენ მასპინძლობთ თბილისის საბურთალოს რაიონის გამგებელს ბატონ ბექა მიქაუტაძეს. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, დიდი მადლობა აქტიურობისათვის Facebook-ის ჩვენს გვერდზე. მე შევეცდები ყველა თქვენს მიერ გამოგზავნილი შეკითხვა დავსვა ბატონ ბექას. ბატონ ბექა, ამ დღეებში 50-იან წლების თბილისის რუკა შევხედე და აღმოჩნდა, რომ საბურთალო 50-იან წლების დასაწყისში ფაქტიურად არ არსებობდა. ეხა რამდენი მაცხოვრებელია თქვენს რაიონში? მოგესალმები, დიდი მადლობა მომატეჟებისთვის. არ ვიცი რამდენად მაქვს უფლება ამის თქვა, მაგრამ ამის თქმის, თუმცა მე გამოვითხოვე და ვთხოვე საქსტატს ინფორმაცია ახლა ახლანდელი კვლევის და საკმაოდ გაკვირვებული დარჩი, იმიტომ რომ ბევრად ნაკლებია, ვიდრე ეს მეგონა, იმიტომ რომ საარჩევნო სიაში თითქმის გათანაბრებული. საარჩევნო სიაში კი 100,000 მოგვიცა არჩევნო. ხო, იქ არის ფაქტიურად საარჩევნო სიაში მხოლოდ ამომრჩევლები. საბურთალოს საუბრისი და ცალკე საბურთალოს სტატისტიკა არ არსებობდა, იმიტომ რომ ვაკე საბურთალოზე იყოს სტატისტიკა. და ეხლა სავარაუდოდ, ესე ვთქვათ, არის 150,000 მოსახლე. ხო, ეს არც ისე ბევრია, მაგრამ არც ისე ცოტა. არ არის ისე ცოტა, რა თქმა უნდა. არც ისე ცოტაა, დიახ. Ну, არ არის იმდენი რამდენის დაუშვათ გლდანში. ხო? საბურთალო. აი, ნახოთ რამდენი. სტატისტიკა დაიდება, ეხლა მე გეუბნებით უახლოეს იმას, როგორც წერილით მიმართოთ. ეხლა რომელი შემოერთებული ტერიტორიებია თქვენთან? ჩვენ ვარ სოფელი დიღომი. ხოლო სოფელი დიღომი. დიდა ზემოთ არის კიდე, ეს დიდგორი და ეს თელოვანი. აჰა, მუხაწყარო და ესენი არ არის თქვენი, ხო? ძირითადი პრობლემა, რომელიც დღეს საბურთალოს რაიონს აქვს. Ну, საბურთალოს რაიონს, როგორც თელ თბილისის ისეთი პრობლემები აქვს და ვერ ვძვით ამ პრობლემებს, ეს არის ორმოული და აი ამასიდან Facebook-ზეც დავწერე, სათანადოს ამ სოციალურ ქსელებში აღსარგებლობ და ყოველთვის კომუნიკაცია მაქვს მოსახლეობასთან, როგორც პირადად Facebook-ზე, ასევე ჩვენი საბურთალოს რაიონის გამგეობის Facebook-ზე, თხო ყველა მომხმარებელს, რომ ეწვიო ჩვენ გვერდს და მიიღებს ყოველდღიურ განახლებას, თუ რას ვაკეთებ და რა საქმიანობით ვარ დაკავებული. პრობლემებიც, რა თქმა უნდა, ვერ ვძვით ყოველდღიურ რეჟიმში. ეს არის ორმოულები, გზების დაგება, ეს არის სკვერები, სპორტული მოედნები. დეტალურად გვაქვს შესწავლილი ყველა რაიონი. ჩვენ რაიონში არის 3 საუბნო სამსახური. ეს არის დიდი დიღმის, რომელიც აერთიანებს დიდ დიღომს, პატარა დიღომს. პატარა დიღომს არის შაუბანს რო ეძახიან 12 კილომეტრი, 13 კილომეტრი. თუმცა შაუბანს კიდე გარდავარქვათ ეს სახელი. შაუბანი აპირულად გავიგე ხოდაშოვის. პატარა დიღომი ქვია, ამის მე აღარ გავიბიურებ ამ. ეს სოფელ დიღომსა და დიდ დიღომს შორის? არა, ეს არის იმაზე აღმოჩენილების ხეობაზე რომ მიდიხარ მარჯვენა მხარეს. 12-13 კილომეტრი, ეს არის ეს სახელი. ანუ სანამ იმ დიღომამდე მივარ, დიღომი 7, დიღომი 8 და ასე შემდეგ. არა, ხო, ახლა. მაგრამ ამაზე დროს უნდა დავკარგოთ, მე თვითონ ნახო მე. დიახ. ასევე შედის ამ დიდი დიღმის იმაში მუნდის რა ქვია საუბნა სამსახურში და არა მუნიციპალიტეტში, ეს ერევა თხოლმე და ამაზე მე ცალკე გავამახვილე ყურადღებას, იმიტომ რომ მუნიციპალიტეტი თბილისში არის ერთი და არა 32, როგორც ზოგიერთები ამბობენ და პროფესორები მეზადობენ თავს, ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაცია მაქვს ხელმძღვანელობაში და უცებლად შევიხები მაგ თემას. ასევე სოფელი დიღმი შედის და ვაშლეჯვარი. ამ საკმაოდ დიდი ქოშიგორა თქვენია? კი, ქოშიგორაც იქ შედის. სოციალური აქტივები გვაქვს და კომუნიკაცია გვაქვს ამ ხალხთან, ერთი პრობლემა აქვს, მანდ შემოვრუნების საშუალება არ არის, ანუ ხალხს გარეთ უნდა გახვიდე, გასდე, წრე დარგო და მე რა შევხვდე და ვფიქრობ და გვაქვს რაღაც ინიციატივები, რომ იქ მოსაბრუნებელი ისე გავაკეთოთ, რომ კოშიგორაზე მოხდრა შეიძლებოდეს პირდაპირ თბილისის გასასვლელიდან და არ გახვიდე ბოლოში და იქ წრე არ დარდგა. მეორე არის ესე შუა ვეძისი გოთუა ყაზბეგის საუბნო სამსახური და მესამე არის გოსტავა ბახტარიანი ხილიონის საუბნო სამსახური. ანუ ჩვენი შენობა თქვენს გამგებლობაში იყო. რა თქმა უნდა, კი ბატონო და ავარიულია სხვადასხვა ის. თქვენი შენობა ჩვენს იმაში არ შემოდის. თქვენ რომ ამხანაგობა იყოთ აქ და მესაკუთრეები ამხან აღარ ჩამოყალიბეთ, თვითონ მესაკუთრეების ერთობა უნდა იყოს და აქ მესაკუთრე ერთია, ეს არის სახელმწიფო და ამიტომ სახელმწიფოს და თქვენი პირადად საზოგადოებრივი მაუწყებლის ქონება. თუმცა თქვენ დირექტორთან ქონდა დღეს ქონება არ არის. სახელმწიფოს ქონება საბოლოო ჯამში. კი. საზოგადოებრივი მაუწყებლის სახელმწიფო ის არის, ხო? არ არის სახელმწიფო. არა, ამაზე მე სხვათება. სხვათება. თუმცა თქვენ დირექტორთან ქონდა დღეს მესაუბარი და ორშაბა ჩვენ განვიხილავთ იმ თემას, რომ აკიბეები ამოსასვლელი საშენ დღესია და თუ ეს წითელ ხაზებს გარეთ არის და თუ ეს ქალაქის ტერიტორიაზე
არა, ეხლა არ ჩამეთვალე. ადვილად გავაკეთებთ. თანამდებობას ვოროტად ვიტანებ ხალხის პრობლემებზე. ჩვენ როგორ მე თვითონ გითხარით, თქვენ არ გითხრათ. ეგ თვითონ მქონდა მაგაზიაზე საუბარი, ხალხის მერი ყოველდღურად მახსენებს ამ თემას და მეუბნებოდა ამ თემას, უნდა მივხედოთ, თუმცა აი პრობლემა ექნება ეს თუ ეს თეთრ ხაზებში ნითარი, მე სხვა სხვაზე თუნდაც ავიდეთ. რა შეიძლება პრობლემატიკა სამ სამივე საუბნო სამსახურში აღნიშნულია აბსოლუტურად ყველა ის პრობლემა თითო ორმო ყველა სკვერი მე შემიძლია სტატისტიკა მაქვს წამოღებული თუმცა აი შესონება თუ იქნება ამოვიღოთ მე ყველა საუბნო სამსახურის თითო ადგილს განახებთ რამდენი ორმო არის რამდენის და მუშაობთ მეთოდოლოგიურად ესე ერთი ტენდერის ერთი პაკეტი ორმეულებზე მთავრდება მეორე ეხლა უკვე მეხსნება და მეორეს ვიწყებ და ანუ ივლისის ბოლომდე მე საფხულის ბოლომდე საბურთალოზე ორმეულები არ მექნება და მექნება სისტემა რომელიც თუ გაჩნდება ახალი ორმეულები მყისვე რეაგირება მოხდეს მინიმუმ ერთ კვირაში რომ ეს ორმეულები ეს ორმეულები ჩვენ რაღაცა წლების განმავლობაში არ გვინახია ეხლა არის ორმეულები რომელსაც უკავშირებენ პირდაპირ მოქმედ ხელისუფლებას მე მინდა ახსნათ თქვენ როგორ შეიძლება წარმოიქმნა ეს ორმეულები როგორ შეგვიხ მოვიდეთ კიდევ ერთხელ ახსნათ აი როგორ წარმოიქმნა უნდა იყოს მოვიდეთ და 8 თვე ვხდით ორმეულებს აი როგორ უნდა გაგვეკეთებინა ეს ნიშნავს ხარისხს ხო რა ხარისხით მო დაგებული ეს გზა ხო და ეხლა ჩვენ იზოლებული ვართ რომ ისევე ეს ორმოებს მიუყვეთ და ამ ორმოულებით პროექტით გავაკეთოთ თუმცა ჩვენი მიზანი უფრო ცოტა სხვა არის რომ დავაგოთ ხარისხიანად სწორად ისე რომ დიდი ხანი არ გაფუშტეს ეს და რამდენიც ხანიც აქვს ექსპლუატაციის ვადა ისე გაკეთდეს და რამდენი ექსპლუატაციის ვადა ბატონო გააჩნია რამას ვეთ გაკეთებ გააჩნია რა ფასით გააკეთებ იმიტომ რომ ყველაფერს რამდენიმე სახის ეს არის რა ქვია შეიძლება დაგიზას კვადრატული მეტრი 30 ლარი და მალე გაფუშტეს შეიძლება დაგიზას 60-60 ლარი და იყოს კაპიტალური შეიძლება უფრო ძვირიც იმიტომ რომ იყო შემთხვევები რომ ვერ ვთვირთაც აკეთებდნენ თუმცა ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე როგორ დავიგეგმებით ეს გეგმა 2015 წელს ჩვენ შევემუშავოთ სწორად მინდა გითხრათ იყო ხარვეზები ხა რა თქმა უნდა იმის ცოდა ვიწყო რომ არ პრობლემა არა გვაქვს საერთოდ და ყველაფერი კარგად არის არ იქნება მართალი და ვერც გავიმართებ თავს იმიტომ რომ გავალ ქუჩაში და ვნახავ ბევრი ორმა თუმცა ვერც უნდათ რომ ყოველდღიურ რეჟიმში ჩემზემდეთ არავის არ ანერვიულებს ის რომ საბურთალოზე ორმოებია და ყოველდღიურად საცხოვრობთ მე ვცხოვრობ ეხლა ბაგებში ისე კანდელაკზე ვცხოვრობდი ანუ კანდელაკის ქუჩას ეხლა აი ზუსტად ნაგასტოთ რამდენიმეჯერ გაკეთდა კანდელაკის ქუჩა და ნუცუბიტეს რა მაგრამ სუფუჭდება ანუ ეს დაგების ხარისხის ბრალი არის, იქ არის სხვა და სხვა და სხვა გრუნტის წყლები მოძრაობს და სხვადასხვა 70 წლის განმავლობაში არ გაკეთებულა ეს საბურთალოზე და წელს პირველად გავაკეთეთ ჩვენ გავამოცხადეთ ტენდერი და 3 მთის, ვედისის მთის, იყალთოსი და ესა რა ქვია, გოთუას მთის კვლევა დაუკვეთეთ გეოლოგებს. და გვექნება ივლისის ბოლოს გვექნება ჩვენ გეოლოგების კვლევა დადებული თუ რა პრობლემებია, როგორი სიტუაცია არის, იცით? როშენდებოდა корпуსები. იქ არავინ არ ეთონესებდა იმ დინებებს, რომელიც ქონდა ამ გუნტისხლებს. აშენებდნენ, უშენებდნენ სახლებს ესე. ის ბლოკავდა და მეორე გუნტისხლებს უკვე ტრადიციულ იმაზე არ მიყვება, ვეღარ მიყვება, რა ქვია, თავის მიმართულებას. ისვის მიმართულებას და ტყორავს ზოგიერთ სარდაფს. ან აზიანებს ქუჩას, ან აზიანებს სხვადასხვა ინფრასტრუქტურულ ობიექტს. ანუ გეოლოგიური კვლევა არ მიმდინარეობდა 70 წელია არ ჩატარებულა საბურთალოზე, ეს არის პირველი. კომუნისტებიც არ ატარებდნენ? 70 წლის განმავლობაში არ ჩატარებულა. თქვენ წეგან ახსენეთ 40-40-იან წლები მოვიკითხიო. მე მახსოვს ჩემი პლეხანოვი უნდა მეთქვა, მაგრამ პლეხანოვი არ იყო მაშინ. პლეხანოვი. დავამთავრე სკოლა და ჩემი მეგობრის. რომელი სკოლა დაამთავრე? 23. ჩემი მეგობრის ბაბუა თურმე ცხოვრობდა იმას მეჩნი კამოს ქუჩაზე, მაშინ ეხლა უზნაძის ქუჩაზე. და იქ ვარაკის ტიპის სახლები იყო, საკუთარ სახლები. იქ დაუნგრიეს და საბურთალოს იმას ექსპორტის სასახლის უკან მისეს ბინა და კაცი თუ მეძახდა მაგ მასახლებთ ქალაქიდან მიახლოებით ეს ეხლა რაც შეეხება იმ პრობლემას რომელიც აი თქვენს კოლეგას თაწმინდის რაიონის გამგებელს აქვს ეს არის ავარიული სახლები ეს არის კულტურული მემკვიდრეობა საბურთალოზე ეს ნაკლებად ალბათ ნაკლებად თუმცა ავარიული სახლები კულტურული მემკვიდრეობის რამდენიმე შენობა ალბათ რომელიც მაგრამ აი ავარიულ სახლებს რაც შეეხება რა ტიპის ავარიული სახლებია შენ და სამწუხარო ძალიან დიდი ნუსხა მაქვს ავარიული სახლები. ავარიული სახლები, ეს корпуსები? корпуსების, კი, უფრო. ეს რომელ ხრუშოვკებზეა უფრო საუბარი? აი გაგარინის 10 ნომრის მაგალითი წამოგიღეთ რა. რომელიც არის საშნელ დღეში, აქ იყო ჩემთან შეხვედრაზე გერმანელი ექსპერტებია ჩამოსულიყვნენ. პირველივე მეორე თვეს უფროსტოვე ჩემი გამგებლობის უკვე მაგამაზე ქონდა დაწყებული სამუშაოები და
უთხოვე რომ იქნებ გამომაგროთ მეთქი ეს სახლი და რამე ახალი იმით რა ქვია მეთოდოლოგიით რაღაცა სპეციალური დამცავიწებობით შეიძლება და ამის რაღაც გაკეთება თუმცა ეს სახლი რომ ახლა დაკიდებული სახლი თქოს რომ ეს უიმედოა ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ორი გზა მივდივარ და ვეუბნებით ამ ხალხს და ჩვენ ბიუჯეტში გათვალისწინებული გვაქვს თანხა იმის რომ გაგასახლებთ აქედან ყველა რაიონის გამგებელი ეს აკეთებს და ყველა იმ მოსახლეს რომელსაც თუნდაც დღეს დაინგრას ენ დაანგრევის პირას აქვს სახლი მივდივარ და ვეუბნებით ვაფრთხილებთ გაგიყვანთ ქირით რომ რამე უბედურება არ მოხდეს ამ ხალხთანაც ყოველდღიური ურთიერთობა გვაქვს და გვეუბნებით გაგიყვანთ ქირით ოფიციალურად წერილებს ოფიციალურ წერილებს გარდა კიდე ისედაც მივდივარ და ვეუბნებით ეს არის ერთი გზა ერთი მხარე. მეორე მხარე არის ის, რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ გაიყვანთ რას გააკეთებთ. დემონტაჟი მოხდება? გეტყვით. მეორე მხარე არის ის, რომ ჩვენ მუშაობთ ინვესტორებთან, ჩვენ მუშაობთ ამ მოსახლეობასთან და ვართ ესე წოდებული შუამავლის როლში, როდესაც ჩვენ მოსახლეობას თავის თავიანთ მოთხოვნებს ვაწერინებთ, ანუ რა უნდათ. და მიდგომარეს ერთი ერთში როგორც არის გარემონტებული პირდაპირ საცხოვრებლად ვაფარგოდეს, რა ფართიც აქვს, ის ფართი ჩაბარდეს. იგივე ადგილზე ნებისმიერ იმ იმაში რა ქვია, ალბათ იგივე ადგილზე. მანამდე ქირი ჩვენ ვაცხოვრებთ. და არის დაინტერესებები, თუმცა ხანდახან მოსახლეობის მიდგომარე ძალიან გარანტიებს ითხოვენ 100%. არა, გარანტიას ისედაც დებენ და რა თქმა უნდა, მაგრამ აი შემთხვევა იყოს და დამკორპოში თუნდაც რო აი რაღაც 100 კვადრატული აქვს თავშეთ ადამიანს და უნდა 140 კვადრატული, იმიტომ რომ ეხა ტიხრებ. ანუ ცოტა არასერიოზული მიდგომაა, როდესაც სახლი გენგრევა ადამიანს, რა, მე და სუ მდგომარეობაში ხარ. მე მგონი ნორმალური წენადებას, რა თქმა უნდა, კაბალურ წენადებას არ წახვიდე, მაგრამ ნორმალურ წენადებაზე უნდა დათანხმდე, იმიტომ რომ თუ დაინგრე, მე ეს თუ დაინგრე, მე შეიძლება აღარ მოქცეს. ეს თქვენი საკუთრებაა, რა. და მე ამ თქვენ საკუთრებას მე უკვე უფრო შეიძლება ცუდი სიტუაცია დაგიდგეს. ამიტომ ჯობია რომ ეხლა აი ამ სისტემას მივყვეთ და რა თქმა უნდა არის კიდე იოსებიდის სამარაცხო იოსებიდის ქუჩაზე ესეთი ეზო სადაც გერგე გაკეთდა განაშენების ეგონიმის გეგმა და შესაძლებელია კიდე იქაც ავარიული კორპუსებია სულ მანდაც დავიწყოთ ესეთი თემა. ჩვენ კი არ ვიწყოთ, ჩვენ შუამავლები ვართ, ჩვენ ამ შემთხვევაში ვაკეთებთ რას შეგვიძლია ქირით გავიყვანოთ ხალხი სანამ ამ სახლი აუშენდება. ანუ ეს ინვესტორებისთვისაც უკეთესია, იმიტომ რომ თქვენ ქირაში შედიხართ წილში ინვესტორთან და მოსახლეობისთვისაც უფრო მეტი გარანტია, იმიტომ რომ ქირას თქვენი ხდით. დიახ. ანუ თქვენ აძლევთ იმის გარანტიას, რომ სანამ ეს სახლი არ აშენდება. ჩვენ ქირით გავიყვანთ, კი? აი ამ ინვესტორმა რაღაცით მოატყუა და ეს ადამიანები ისევ უსახლოდ დარჩნენ, თქვენ აი მთელი ხნის მანძილზე ქირას გადავიდეთ. რა თქმა უნდა, მაგრამ იმედი მაქვს, რომ ეგეთ რაღაც არ მოხდება, იმიტომ რომ ესეთი ეს რა ქვია ჩვენ არ მიუშვოთ ამ არასოდეს არათქვათ არასოდეს იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი ცუდი მაგალითი გვაქვს წარსულში. კი, აი განახებთ კიდევაც ეგეთ მაგალითებს ამდენი მაქვს საბურთალოზე, სადაც კატლოვანი ამოთხრილი და წყალი გაგას და აი ზუსტად ინგრევა რა ქვია ეს რა გოთუას ქუჩა, გოთუას ქუჩაზე ორი სახლი ინგრევა და კორპუსიც ქფება წყალი ჩადის, იმიტომ რომ ოლიმპიური მასშტაბით და წყალი გაგას. აი მესაკუთრეებს. აი მესაკუთრეებს და ძალიან ცუდი სიტუაცია გვაქვს რა. როდესაც ვავალდებულებთ მიდი ზედამხედველობა, ნუ დააჯარიმო რა მნიშვნელობა აქვს, ზოგი დაჭერილია, ზოგი გარდაცვლილია, ზოგს რაღაც ისეთი პრობლემა აქვს, რაც ამა და იმას აქვს რა ვერ შევჭ მეც უფლება ანა მაგ შეკედო საკუთრებაში შევიდე და გამაგრებითი ან რაღაც ამ სამუშაოები ჩავატარო. ეხლა ოლიმპიური ვარსკვლავის ის რომ დავცალო ამ ამოუტუმო და მქონდა მაგისტელობა მითხეს აზრი არ აქვს, იმიტომ რომ ერთ დღეში ისევ ამოივსება ეს და ისევ ანუ ეს კაპიტალურად არის გასაკეთებელი. კაპიტალურად მე იქ ვერ ჩავდივარ, ვერ ვაკეთებ, იმიტომ რომ მაგის უფლება არ მაქვს, კერძო საკუთრებაში ვერ შევდივარ. პრობლემა რჩება პრობლემად. მე ერთი რამის დამოვიწყდა არა, ეხლა მე დაგითხარ. ეს არის გეკების უმას ეძახიან აქ ზემოთ, თუ იცით, ჩიქოვანის ქუჩის დასასრული რო არის. არა, იქაც იგაც ესეთი ბარაკის ტიპის სასახლეა. აი მანდაც გვინდა გერგის აკეთება და ძალიან დიდი ზონა არის, სადაც შესაძლებელია რომ გერგე ჩვენ თვითონ გავაკეთოთ და მე კონკურსი გამოვაცხადოთ. გერგე რა არის? გერგე არის გარაშენების რეგულირების გეგმა. ანუ როგორი განაშენება რა იყოს და აი ეს გერგე რო არისო და რო აკეთებდნენ კონკურსს, უბრალოდ მაგიტომ არის თბილისში. და ეს სპორტ სასახლე არის. გრძელდება. სპორტ სასახლე არის. რატომაც მგონია რომ გრძელდება ბანანო? თბილისის სიტყვა არ გრძელდება. აღარ დაგვაქვს ამ დღევანდელი არქიტექტურის სამსახური აღარ იძლევა ნებართვას იმაზე ისეთ შენობებზე თუ იქ არ არის გათვალისწინებული ყველა ეს პარამეტრი რომელიც არის კანონით დადგენილი. მე გამგებელი პარამეტრი ალბათ ინფრასტრუქტურაც უნდა იყოს გათვალისწინებული. აი გერგეზე რა საუბრობთ, გარაშენების რეგულირების გეგმაზე. იქ ალბათ ესეც გათვალისწინებული. აა იოსებიძეს და ზაკეთთა იქ არის გათვალისწინებული დიდი სპორტული მოედანი, საბავშვო ბაღი, ის მისასვლელი გზები, პარკინგები და ასე შემდეგ. ანუ რეკრეაციული ზონა ეს აუცილებელია რომ იქ ადამიანებმა ისოთქოს. აი ერთი სახლი არის, მაგრამ აი მაგალითად ონიაშვილის ქუჩაზე
მიდის დიდი კორპუსების მშენებლობა და იქ ახლომახლო არსა და არ არის არც სკვერი, არც ბაღი. კი, აი აქ იმაში სპორტსახლის უკანაც. Ну, აქ საერთოდ. ეს არის, აი არ ვიცი და სულათები დაიდო რა Facebook-ზე მაშინათ სუტყერო იყო და განაშენა. დიახ. და ეხლა არის აი არ ვიცი რა უნდა მოუხერხოთ ამას. მართლა არ ვიცი. იმიტომ რომ ხეს აშენებულ სასვერე დაანგრევ, მაგრამ იქ ადგილი არ ამაქრო გავაკეთო სკვერი. ძალიან მინდა რომ სკვერი გავაკეთო. მაგრამ ადგილი არ არის და სკვერებს ვაკეთებს ადგილზე, როგორც აი არ ვიცი რა რაღაც აი წყერო არის კორპუსების და შუქეული ჩამოდის. მაგრამ იქ ვაკეთებ, იმიტომ რომ სხვა ადგილი არ არის. და ადამიანებს სადაც უნდა გავიდნენ დაესწრნენ რაღაც კომუნიკაცია ქონდა, ბავშვი გაიყვანონ. მანქანები დადიან გვერდულად იქ. დიახ. ეხლა მაგ ქუჩის აკურის ქუჩის გაკეთება დავიწყეთ, იქაც პრობლემაა, კი, კი. კი, იქ საშინელი გზა. მე აი ხაც ვინმე ვარ ციხე მუშაობ. რა საკეთებიან ბატონბექას? ძალიან პოპულარული გამგებელი ბრძანდებით, ბევრი კითხვა ძალიან. ცინცაძის 30 ამხანაგობის თავმჯდომარე გწერთ, რომ ორჯერ მოგმართათ და ეზოში ასფალტის დაგების მოთხოვნით და რეაგირება არ არის. კი ბატონო. ინფორმაციას იმას თავაზე ხა ყველა ეზოს ერთ წელიწადში და 8 თვეში ვერ დავაგებთ ნამდვილად რა. დღეს ახაც მიმდინარეობს ბევრი სადაც 17-მდე ეზო დაიგო უკვე 17 ეზოში დაგებულია 32-ში მიმდინარეობს და მოგოთ ვაკამდე საოცნებლად ერთ წელიწადში მართლა ვერ მოახერხეთ ყველაფერს ყველა რესურსებს აქვს საზღვარი წელს ბიუჯეტი აქვს სამართლოს იმდენამდენ არ ქონია არასოდეს იმიტომ რომ შეშენ 12.5 მილიონი იყო ახლა 18 მილიონამდე არის ბიუჯეტი და გაზრდილია იგი უბრალოდ იმის ხარჯზე რომ გაუზარდეთ ეზოების კეთილმოწყობა, გზების კეთილმოწყობა, ამხანაგობების დაფინანსება და ასე შემდეგ. ანუ კედლის საყდენი კედლების საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლი გითხარით გეოლოგიური კვლევებისა და აი კვლევამ დაგვიდო ძალიან ბევრი შედის არა ქვია უკვე შუალედური შედეგები გამოვლინა. ანუ საყდენი კედლების რემონტის დროს რომ საყდენი კედლები არა მთები რომ მოძრაობს იჭირდება. კი, საქართველოს ქუჩაზე ნახევარი საქართველოს ქუჩა ეს არის იმიტომ რომ ზემოდან საერთოდ კლდეგად მოყურებს, ხო? და ეს დაიძრება თუ შესაბამისი კედელი არ დაუყენე და შესაბამისად არ გაამაგრე. ასევე კიდე ძალიან მეუბნებად იყალთოს გორაზე არ ეგეთ ეხლა ვაკეთებთ. სადღაც 8 მილიონზე მეტი ტენდერი გამოცხადებული გქონდა მუშაობა სამუშაო მიდის. ანუ უმეტესი წილი და გვაქვს გამოცხადებული ტენდერები და ვაკეთებთ. და ნუ იმ პატარა დარჩენილსაც აგვაქვს, თქო, ძაუახლეს მომავალში გამოცხადეთ, ჩვენ გვინდა რომ მაქსიმალურად დროზე ვადაში ჩავეტიოთ, რომ მოსახლეობა იგზნოს ის, რომ მისი რაიონი, მისი ქალაქი მათ ზრუნავს. ერთი მინა დავამატეთ ძალიან მნიშვნელოვანი, ესეც ხილიანის მოსახლეობას აინტერესებს ალბათ ის, ჩვენ დოლეძე ხილიანიდან გადასასვლელი ვაკეთებს ახალ გადაღებას. ახალ გადაღებას. ამ ამზი დავდივარ ვაკიდან სამსახურში. აი, მან ვაკეთებთ ახლა. მან მოძრაობა არის ძალიან გართულებული. აა, წინას არჩევნ დაპირება იყო ბატონ დავით ნარმანიასი, მან მოსახლეობას და საბურთალოზე სათავეში საარჩევნო კომპანია დაიწყეთ მან. და პირველი დაპირება იყო ეს. ჩვენ ამ დაპირებას წელს ვასრულებთ, ანუ საყმენი კედლების სადღაც 1.300.000 ეს სამუშაოების კრედიტი გამოცხადებულია. სადღაც 15 დღეში დასრულდება ალბათ, გამოვავლენთ 20-21 თვეში ალბათ უკვე ხელშეკრულებას დაიდება და დაიწყება სამუშაოები, რომ კედელი ამოშენდეს. ძალიან გზაზე და ამის შემდეგ უკვე დავიწყეთ გზის გაფართოებას მეორე ეტაპი. ეს აუცილებელია. ანუ ამ სამუშაოების პირველი ეტაპი უკვე წელსვე დავიწყეთ და ამ წლის ბიუჯეტში გამოინახა რესურსები, რომ ეს გაგვეკეთებინა. ერთი კიდევ გიდიდიღმის მოსახლეობა წერტ შალვა ახალციხე სლის ქუჩის მოსახლეობა 20 წლის განმავლობაში ითხოვს წყლის გაყვანას. აქ თუ არა რაიმე წინსვლა. გეტყვით. წყალსა დაკავშირებით ცოტა დიდი ექსპოზი უნდა გავაკეთო, რადგანაც წყალი დიდიღომის ეს დიდიღომი არ არის, სოფელი დიღომი არის. ანუ დიდიღმის ტერიტორიაზეა, მაგრამ სოფელ დიღომს ეკუთვნის. ანუ მარჯვენა მხარეს კორპუსები რაც არის დიდიღომია, მარცხენა მხარეს აი სასამართლოს უკანას ეს არის სოფელი დიღმის, სოფელი დიღმის ტერიტორია არის. შევქმნით მან სამი ამხანაგობა. პროექტირება დაწყებულია მან იმისი აქვია წყლის გაყვანილობის ჯიპის თანაც მუშაობთ ამაზე. ანუ ჯიპი პრინციპში დაამთავრა, ამის პროექტირება და ეხლა არის ეს ექსპერტიზაზე და მალე მოგვივა და ჩვენ მალე დავიწყებთ და გამოვაცხადებთ ამაზე ტენდერს, რომ დაიწყოს წყლის გაყვანილობის 29-ანი მოწოდება მან ამ შემოერთებულ ტერიტორიაზეც. ასევე ჩვენ 29-ანი წყლის მომარაგება ჯიპის თანაც უზრუნველყავით სოფელ დიღომში, თუმცა ეს ვერ მოხერხდა პრობლემების გარეშე, იმიტომ რომ ასეულობით ოჯახი დარჩა, რომელიც როგორ თქვა, გამორჩათ სიიდან. ეს ჯიპი ჯიპი არ გამორჩა. ვინც დაიწყო ეს პროექტი თავიდან ორ ამხანაგობაზე იყო საუბარი.
და არის კიდე სოფელ დიუმში ზემოუბა ეწოდებული, სადაც ვთავრდება და სადაც არის მაგალითად მთავარი რეზერვუარი. რეზერვუარის ზემოთ კიდე დარჩენილია 200 ოჯახამდე, რომელსაც წყალი არ ექნება, იმიტომ რომ რეზერვუარი ზემოთ არის. ეხლა ახალი პროექტი გაკეთდა, რომელიც რეზერვუარის ზემოთ ამოიწევს კიდე და ამ ოჯახებსაც ექნება წყალი. ან მოკლედ პროექტირება დამთავრებულია. მალე შემოვიდა ეს პროექტი, იგი სამხარეოში იმყოფება ექსპერტიზას და მალე შემოვიდა, ამასაც მალე დავიწყებ და ისევ როგორც ეს გამორჩენილი აბონენტები, რომელიც იყვნენ სოფელ დიღუმში, ისინი ჩაერთვებიან და GVP-სთან მოლაპარაკება ქონდა და GVP-მ კეთილინება გამოიჩინა და ეს აბონენტები დაგვიდა რომ უმდიდეს უმრავლესობას აღადგენს და ვისაც არ აღადგენს, იმას ჩვენ დავაფინანსებ და ჩვენ უზრუნველყოფთ რომ სოფელ დიღუმს წყალი ქონდეს. ისევ როგორც აი ამ ტერიტორიის მოსახლეობას პროექტები მზადდება და როგორც კი იქნება პროექტი ტენდერს გამოაცხადებს და დაიწყოს სამუშაოებს. ასევე მინდა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თემა გითხრათ, რომელიც არ გაკეთებულა და რომელიც ყველა შემოერთებულ ტერიტორიაზე გვაქვს, შემოერთებულ სოფლებში, ეს არის კანალიზაციის სისტემა, რომელიც არ არსებობს. ჩვენ გამოაცხადეთ უკვე ტენდერი, აგვისტოს შუალიცხვებში დამთავრდება უკვე გამოტენდერი, გამოაცხადეთ უკვე პროექტზე მიდის მუშაობა. პირველი შუალედური შედეგი გვექნება, რომ ცენტრალური მილების ადგილის უკვე გვესვენება მაისის ბოლოს, ივნისის დასაწყისში და საერთოდ მთლიანი პროექტი დაიდება მთელ სოფელ დიღომზე, დაიდება აგვისტოს შუარიცხვებში, სადაც სექტემბერში გამოცხადდება ტენდერი და დავიწყებთ სამწლიან პროექტს, ალბათ სამწლიანი პროექტი იქნება, რომ მთელი სოფელი დიღმის ტერიტორია, მათ შორის აი ის ტერიტორია, სადაც არ არის კანალიზაცია, კანალიზაციას გავაკეთებთ ამ ტერიტორიაზე. მინდა გითხრათ, რომ ეს მართლაც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პროექტი არ შეიძლება 21 საუკუნეში. რა თქმა უნდა. ადამიანს ქონდეს წყალი და კანალიზაცია არ ქონდეს. საზოგადოებრივ საბჭოებზე მინდა გითხოთ, ეს არის უპროცედენტო პროექტი, ეს არის თქვენ პირველად არის საბურთალოს რაიონში, მისი ფუნქციები, ვის შეიძლება რომ გახდეს საზოგადოებრივი საბჭოს წევრი, რავადით ირჩევენ და რამდენად გაითვალისწინებთ მაგ ჩვენზე, რა არის ესეთქვარი კომუნიკაციის ფორმა მოსახლეობასთან თუ რა პროექტია ეს? და კიდევ ერთი კითხვა მაქვს ამასთან დაკავშირებით. თქვენ საკმაოდ აქტიური მაჟორიტარი დეპუტატი ყავთ საბურთალოს რაიონ საკრებულოში ალიკო ელისაშვილთან. ხო, მე ალიკო ელისაშვილს ვიმტრო ყველაზე აქტიური ეგ არის. აი ამ საკრებულოს დეპუტატებთან როგორ ურთიერთობთ და აი ამ საბჭოებთან დაკავშირებით თუ არის ერთობლივი? კი ბატონო. პროექტები. ხო, მინდა გითხრა, დანარჩენი ორი არანაკლებს აქტიური საკრებულოს წევრები არიან, დათოზურაბიშვილი და შორენა ბუხრაშვილი საკმაოდ აქტიურობენ. და სხვათა შორის შორენა ბუხრაშვილი აი ეს ისხმიშნობს ყოველ დღე, ყოველ ალიკოზე უარესად. კი, ჩემი მეგობარია და უფრო იმერ. აა, გასაგებია. აა, ესე იგი, ძველი თანამებრძოლები ვართ, მაგრამ ხო გეუბნებით. სად ბრძოდით უკაც რაღაც? გასაგებია. აა. ოღონდ არ იყო ჩემთან ერთად. იმომში ძველად სამწუხარო პერიოდში 90-იანებში. ბატონ ალიკოსთან გვაქვს ძალიან კარგი ურთიერთობა, მას ყოველთვის ბოლო პარასკევი გვაქვს ათქმული ჩვენ საკრებულოს წევრთან ვჯდებით. და ერთად გავდივართ, რა პროექტები გაკეთდა, რა პროექტები მიმდინარეობს და რა პროექტები არ დაგეგმილი. და მათ აქვს სრული ინფორმაცია, თუ რა არის დაგეგმილი. მეორე, ეხლა ჩვენ უკვე გავაკეთეთ ესეთ რაღაცა, რომ ესეთი სატელეფონო ჯგუფი გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, და თითოეული პრობლემა, რომელიც ახალი პრობლემა გამოჩნდება, ისიდება ამ ჯგუფში, ანუ Facebook-ისავით ესეთ ჯგუფი გვაქვს, Viber ჯგუფი, და ეს ჩართულები არიან. ეხლა ხან დავიწყეთ ამის ამოქმედება, ანუ იმ წამიერი სიზუსტით კომუნიკაციის ყველანაირ საშუალებას იყენებთ. უმარტივესად და უსწრაფესად გვექნება ყველა პრობლემაზე რეაგირების საშუალება და დაფიქსირება და ასე შემდეგ და კომუნიკაციას ამ ხალხთან არ უჩივით ამჯერად. ასევე ეს ხალხი არის საზოგადოების საბჭოს წევრებიც, ანუ ყოველთვის იქნებიან, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საზოგადოების საბჭო შეიქმნა საკრებულოს ვადით. ანუ რამდენი ხანი იქნება საკრებულო? რამდენი ადამიანია? თითოში არის 21. მე ზეგან მოგასწრეთ, რომ სამი საუბნო სამსახური გვაქვს, ამ საუბნო სამსახურებთან შეიქმნა საზოგადოების საბჭო. რა კრიტერიუმებით აირჩიეთ ეს? კრიტერიუმები იყო სხვადასხვა. მაგალითად, 6 ადამიანი ჩვენ შევარჩიეთ, შემდეგ კრიტერიუმით ეს არის: ორი NGO-ს არასათავებო ორგანიზაციის წარმომადგენელი, ორი ბიზნეს სექტორის წარმომადგენელი, ორი ტელევიზიის სატელევიზიო ანუ მედია წარმომადგენელი. და მედიიდან სოთაშურის პირველი არხის საზოგადოებრივი მაუწყებლის წარმომადგენლები არიან ამ მაში რა ქვია საბჭოში და მე იმედი მაქვს საზოგადოებრივი მაუწყებელი კარგი ჩაერთვება ამ პროცესში მუდმივად და იმედი მაქვს რომ გათლებთ ამის პირობას. დიახ, ჩვენ არ ვართ მაგრამ ჩვენ ყველანაირად მუდმივი კომუნიკაცია.
მეორე, ხუთ ადამიანს არჩევს გამგებელი, ეს არის ის ხალხი, ვინცაც ცნობად სახეებს ეძახით, რომელიც აუცილებლად მინდოდა რომ ყოფილიყო, იმიტომ რომ მათ დაეფიქსირებინა თავიანთი ავტორიტეტული სიტყვა ამ საზოგადოების საბჭოში და წარმოიდგინა თავიანთი პრობლემები. და 10 ადამიანი ჩვენ შევარჩიეთ კონკურსის წესით, გამოაცხადეთ კონკურსი, დაიგდა ლიფლეტები, გაეკრა სპეციალური ლიფლეტები, არ მიყვარს ამ სიტყვას სხვა სტიკერები. ცნობის ფურცლები, დიახ, ძალიან კარგი ის არის სიტყვა ქართული. და 50 კაციანი ხელმოწერა იყო საჭირო და ასევე აღწერილობა თუ რატომ სამოტივაციო წერილი თუ რატომ გინდა საზოგადოებრივ საბჭოში მიიღო მონაწილეობა და შემდეგ შეიქმნა კომისია, რომელიც შედგებოდა აი ამ 6 წარმომადგენლიდან, ბიზნესი არასამთავრობოდან და ასევე საკრებულოს მაჟორიტარი დეპუტატებიდან და მე არ ჩავრევლო ამ პროცესში, ისე შეარჩიეს ეს 30 კაცი. მიზანი ამ საბჭოებს აქვს ის, რომ თვითმართველობა არის ადამიანის ხელისუფლება ადამიანის თვითონ სახელის გვეუბნება თვით მართველობა. ანუ ჩვენ ერთად უნდა მართოთ საკუთარი თავი და საკუთარი პრობლემები, ხო? აი ჩვენ თუ მაქსიმალურად არ უზრუნველყავთ ისო ჩვენი სამუშაო იყოს ღია და საჯარო, არაფერი არ გამოგვივა ეს. იმიტომ რომ ეს არის საჯარო თანხა, ეს არის თითეული ჩვენთანგანის ფული. თითეული ხარჯი, თითეული კაპიკი უნდა იყოს გამჭირვალე და უნდა იყოს დასაბუთებული. რატო ვაკეთებთ ამას, რატო შვები და ამის შესახებ ინფორმირებული უნდა იყოს მოსახლეობა. ეს ერთი მხარე. მეორე, როცა გეგმავ ამ ხარჯვის ნაწილს, ანუ ბიუჯეტს, გამგეობის, ხო? აუცილებელია გაითვალისწინო მოსახლეობის აზრი. იმიტომ რომ ერთია როგორ ხედავ შენ და შენის, რა ქვია, საუბრო სამსახურები, იგივე საკრებულოს წევრები, მაგრამ მეორე როგორც ხედავს ის ადამიანი, ვინც ცხოვრობს უბრალოდ ამ ადგილზე და ამ ლოკაციაზე და როგორ აწუხებს ყოველდღიურად ესე თუ ის პრობლემა. აუცილებელია დაეკითხა მათაც. და ეს საზოგადოებრივი საბჭო იქნება კარგი მექანიზმი, ვისაც პრიორიტეტები სწორად ჩამოვაყალიბოს, გამგებობა თუ რა არის პირველ რიგში გასაკეთებელი და რა არის მეორე რიგში გასაკეთებელი. ეს არის ერთი და ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე არის ის, რომ ძალიან ცოტა დრო დაგვჭო მოკლედ. მეორე არის ის, რომ ძალიან წუხვარ ბევრ ამაზე მინდა დასაუბრო. მე შემდეგში ვისაუბრებ. კი ბატონო. მეორე არის ის, რომ აუცილებელია კონტროლი. თუ არ იქნება საზოგადოებრივი კონტროლი გამგებობას, ხო? ცოტა ძნელია, ამიტომ ზოგჯერ ხიბში ვარდება ხოლმე ადამიანი თვითმაყოფილებაში, რომ აი ყველაფერს კარგად ვაკეთებ, ძალიან მაგარი ვარ და ამ დროს ბევრი შეცდომები მოგდეს. აუცილებელია ცივი შხაპი, აი ამ საზოგადოებრივი საბჭოს მეშვეობით და აუცილებელია ამ ხალხის კონტროლი და კიდე სხვა მრავალი. ერთი თემა მინდა, ერთ თემაზე შევეხო. 2020 ხანაგობების პროექტს, სადაც მინდა გადმოგცეთ ჩვენ რომ მოვიდით წინა საათში დაპირება იყო ჩვენ და დავაკლებდით ჩვენ თანამონაწილეობის პროცენტს და ეს არის ის ნუსხა, როდესაც ჩვენ დავაკელით მაგალითად 5-დან 30%-ამდე. ანუ თქვენი მონაწილეობა გაზარდეთ ამ პროექტებში. მაგრამ მინდა გითხრათ ის, რომ ვიწყებთ ახალ პროექტს, ეხა მარტო შენი ქალაქი, სადაც ჩვენ შევა თითეულ ოჯახში და აუხსნით რა არის მინეთოსკეთ ამ ხანაგობა, რა არის მისი მიზანი, მისი არსი, რატო უნდა შექმნათ, რატო უნდა მართოთ და რა არის ვალდებულება ყველა მესაკუთრის და როგორია მათი ვალდებულება აუცილებლად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უფლებებთან ერთად მოვალეობებიც გაითვალისწინოს მოქალაქემ და პასუხისმგებლობა აიღოს. რომ არ მივიდეთ აი ამ მდგომარეობაში. რა თქმა უნდა, ბატონ ბექა, დიდი მადლობა, იმედია თქვენს ამ მშვენიერ ინიციატივას თქვენი კოლეგებიც გაიზიარებენ სხვა რაიონებში. ახალგაზრდა ვიცი, მე ვამბობ საზოგადოებრივ საბჭოებზე, გისურვებთ წარმატებას. შემდეგ, ასე ვთქვათ, შაბათს ჩვენს ისანს და კრწანის უმას პინძლებს თქვენ კოლეგებს, მათ პრობლემებს მოვისმენთ. ასე რომ თქვენც გვიყურეთ, თქვენც უყურეთ თქვენს კოლეგებს, ჩვენ კი მომავალ შაბათამდე გემშვიდობებით. შეგახსენებთ, რომ ამჟამად ჩვენი სტუმარი გახდათ თბილისის საქართველოს რაიონის გამგებელი ბატონი ბექა მიქაუტაძე. დიდი მადლობა. შვიცაღამოს გისურვებთ.